Universal Pictures-ის სტუდიო Channel-ი და Miramax Films-ი წარმოგიდგენთ. ჰიუ გრანტი, კოლინ ფერთი, გიორგი დაბუნდაშვილი, მარიამ სურხაძე. ყოველთვის საინტერესოა გაიგო ბოლოს რა მოხდება. იქნებიან თუ არა ერთად მარია და კაპიტანი ფონ ტრაპი. რა ბედი ეწევათ ფიფქიას და შვედ ჯუჯას ან მარკ დარსის და ბრიჯიტ ჯონს. მე თქვენთვის საჩუქარი არ მომიტანია. ამიტომ სიმღერას გეძღვნით. უფრო სწორად გათხოვებთ, სანამ თქვენი არ გექნებათ. Someday, when I'm awfully low, I will feel a glow just thinking of you and the way you look tonight. მაშ ასე, სანამ კიდევ სხვა პიქჩერსები გაიყვეს ეკრანზე, მოკლე შესავალს გავაკეთებ. ყველაფერი დაიწყო გიორგუნას დაბადების დღის კინოთამაში. თამაშის არსი კი შემდგომში მდგომარეობდა. სვამდით კითხვებს ფილმებიდან, სწორი პასუხის ავტორი კი ჯილდოდებდა ფილმის კადრის პრინტიანი მაისურით. და გიორგუნას ჯერიც დადგა. სიყვარულს მარკ დარსი, ბრიჯიტ ჯონს. აბა გისმენთ. ამისთვის დამჭირდები შემდეგ მაგალითად. მე არ ვიცი რატომ მიყვარხარ. ზუსტი არ ვიცი. ალბათ იმიტომ მიყვარხარ, რომ აი ასეთი ხარ. ყველა იმ თვისებით, იმ რა ქვია, მოუსვენრობით, იმ რა ქვია, ყველაფერი კარგი და ცუდი თვისები რა და არ ვიცი არის თუ არა ეგ მომენტი, მაგრამ აქ იქნება რა, რომ მინდა რომ მთელი ცხოვრება იყო ჩემთან ერთად და მიყვარდა. მოიცადე, სანამ პასუხს გასცემ. ხო, სანამ პასუხი შეგიძლია აი აქ დააფიქსირო. ყალამი გააქვთ ხალხა? ეს მეორე ვარიანტი რატომ მიიღე? მოიცადე. ეს არის ყალამი. მე პასუხს ველოდებ. მარიამ საბოლოოდ გადაწყვიტე კოლინ ფერში. ეს დაუ რა მოთხრა. გიო. არა, კოლინ ფერი მე გიორგი. კამრი რა მოპასუხო? პირველად ვუყურებ რომ ჯერზად არ ხარ. რა უნდა უთხრა? ბიჭო, აზას ჩვენს ვის უნდა გავყოლოთ? ეს რა არის? მონის. კოლინ ფერთი თუ გიორგი? მე მომნიშნე მე. შემოხაზე სწორი არჩევანი. ეს არის თუ არა პასუხი? არის პასუხი. და გავაფორმო. არის პასუხი. და გიორგიმ დაიმსახურა. რა მაგარი ხელის ხონდა მას. ამას დავაპატარავებთ რო რამე არის და. ფოტოები, ფოტოაპარატი. კარგი არის. ხო ბიჭი ჯონსია? მართალი შენ ბრიჯიტ ჯონს. ორ No one told you life was gonna be this way. Just show you love that's the only way. It's like here, when it hasn't been your day, a week, a month, even your year. But I'll be there for you. When the rain starts to fall, I'll be there for you. I've been there before. I'll be there for you. 'Cause I'm there for you. თუ გამოიწვია. კირა ნაითლი და ეს სიყვარულის მანდ არის. ფილმში. თქვენი ჟანრი რა არის თქვენი ფილმის? ყველა კომედია, რომანსი, დრამა. ჩვენი ისიც ეს არის. ურია რა თქმა უნდა. ამტომა ცოტა ხანში. მე მსაქროსთან უკვე. ბეჭედი გვანახე, ბეჭედი. მე ამას ხარ რომ ეხლა ხო არ განახებ. აი? წინ საქმეს ეს არია. მოატრიალე. მე მომატრიალე. გიორგი მოატრიალე. გადამწყვეტ. აბა თუ მიხვდები ეგ რა. ნამაგარია. შენ რა მიხვდები გიორგისთვის არის. ეს არც კლიმტია. კლიმტის სტილშია. შენ ესეთ კი უნდა მიხვდე ისე. ამები გაატრიალე რა. ამის ყურებაში. და გიორგის ეძღვნება თან შენ არა. მე ვარ. წლების მბრძანებელია? კი. წლების მბრძანებლის წვილია. არა, ეგ არ არის. მოკლედ, აქ წერია ესეთი ფრაზა, ცოტა ისტორიას არის შენი ბეწვების მბრძანებელი? ლივ ტაილერის პერსონაჟი არვენი. ხელსაბამს აძლევს არა. და ეუბნება, რომ ახლაც ამას გეტყვი. მირჩევნია ერთი სიცოცხლე შენთან ერთად გავლიო, ვიდრე საუკუნეების განმავლობაში მარტო მვიხედიალო. წერია უკან ელფერებში. ანუ ეს არის ჰადესის და პრინცესა დაკეტების სიყვარულის ისტორია. ეგრე გამოდის. სულთია იყო პრინცესა. დანიშნულებით მე აქამდეც გრძნობდი, რომ თქვენ ისედაც ბედნიერები იყავით, დიდად ჩემთვის არაფერი არ შეცვლილა ამით, მაგრამ მაინც აი მომავალი წინ გაქვთ და ყველაფერს კარგს და მადლობა. ადამიანი ყველაფრის ხო არა, აშკარა ჩემმა დამოიკითხა. რა თქმა უნდა, რომელი აქედან შემოგვცემ? ორგანიზატორი, ოპერატორთა ორგანიზატორი. მე მხოლოდ იდეის ავტორი ვარ, ორგანიზატორია თქვენგან. დიდი მადლობა. ამ დღის ბედნიერი კარგი ბიჭები ასე არ გოცნიან. როგორ არა, ზუსტად ასე გოცნიან. Someone exactly like you. Someone exactly like you. Someone exactly like you. The best is yet to come. ბოლოს და ბოლოს ჩემი ამბავით ბედნიერად დასრულდა და ამას ვერაფერი შეცვლის. თითქმის ვერაფერი. Have you met Miss Jones? Someone said as we shook hands, she was just Miss Jones to me. ბიჭი გავისანი და ისეთი მშვენიერი იყო. მერე რა გითხრა? აი გოგო ხარო, მაგრამ შენ ხარო თხა. Now I've met Miss Jones, and we'll keep on meeting.